სიყვარული გაზაფხულია რატომ ვეძებ გამხმარ ტოტებს როცა ამდენი წვანე ხეა თუ სიყვარული ზაფხულია ქურქს რატომ ვეძებ როცა გარეთ მზე წვიმს და სიცხე ადიდდა თუ სიყვარული შემოდგომა რატომ შია როცა ყანებზე ტკბილის წინ უმწიფთ ნაყოფი თუ სიყვარული ზამთარია მაშინ გაზაფხული რატომ არის ან ზაფხული რატომ არის ან შემოდგომა რატომ დგება წელიწადის ეს დროები ამ ფანჯარასთან რატომ ველი სხვა სიმღერის შემობრუნებას აღარ გინდება ამოსული სულიც ვერ შეწდება იმ სიმაღლეებს ამიტომაც შენს თავში ზიხარ მოწყენილი უიარაღო როგორ უნდა განსომო სიყვარული როცა ნაბიჯებით ითვლი ნაბიჯებით ითვლი და მუხლი გეკეცება სანამ მიაღწევ ამიტომაც არავინ იცის მისი სიგრძე რატომ დგება წელიწადის ეს დროები ამ ფანჯარასთან რატომ ველი სხვა სიმღერის შემობრუნებას